ამ საღამოს გვესტუმრა განსაკუთრებული სტუმარი, ლეგენდარული მისტერ კლაივ დეივისი. ღმა დავკარგე. რა? შოუ უნდა გახსნა. ზედმეტი საუბრის განაშე. დედა შენი ვარ. სახელი შემახსენეთ. უიტნი ელიზაბეთ ჰიუსტონი. გაიხოცე, გაიხოცე, რადიოშია, მოუსმინე. ჩემი ოცნება, ვიმღერ ის რაც მინდა და ვიყო ისეთი როგორიც მინდა. ვიმღერ დიდი ოდიტორის წინაშე. კრიტიკებენ რომ თქვენი სიმღერა საკმარისად აფროამერიკული არაა. მომისმინეთ, არ ვიცი რას ნიშნავს შავი და თეთრი მუსიკა. ვიცი რა არის სიმღერა. შეიძლება ამ თაობის უდიდეს ხმას მოუსმინე. ალბათ. ალბათ. ხალხი უნდა მოიზიდოს. მოიზიდოს? ო. კარგი, მოიზიდე.